საქართველოს მთავრობის მიერ მოწეული ევროკავშირის ენერგეტიკული გაერთიანების დავების გადაწყვეტისა და მოლაპარაკებების ცენტრი ნამახვანჰესის პროექტთან დაკავშირებით მედიაციის პირველ შეხვედრას მართავს. მთავრობის წარმომადგენლები იმედოვნებენ, რომ მოლაპარაკების შედეგად მიიღება ჰიდროელექტროსადგურის ისეთი პროექტი, რომელიც ყველა მხარის ინტერესებს დააკმაყოფილებს. სანდრო გამსახურდია მუშაობს თემაზე და ისახლა პირდაპირ ეთერში გვერდება. ევროკავშირის ენერგოგაერთიანების მედიაციით მიმდინარე შეხვედრა სახელმწიფოსა და ნამახვანჰესის მოწინააღმდეგებს შორის არის დახურული მედიისთვის, თუმცა შეხვედრის დაწყებამდე ჩვენ გვქონდა შესაძლებლობა გავსაუბრებოდით მხარეებს. ენერგეტიკის მინისტრის მოადგილე აცხადებს, რომ ესესი არის ძალიან მნიშვნელოვანი ქვეყნის ენერგოდამოუკიდებლობისთვის და შესაბამისად მისი აშენებაც არის სახელმწიფო ინტერესებში, თუმცა ეს უნდა მოხდეს აუცილებლად ადგილობრივ მოსახლეობასთან შეთანხმებით და უნდა იყოს თვალისწინებული მათი პრობლემები და პრეტენზიები და ამ კითხვებზე უნდა იყოს პასუხი გაცემული. სწორედ ამიტომ, როგორც ენერგეტიკის მინისტრის მოადგილე აცხადებს, მიმდინარეობს მოლაპარაკება კომპანია ენკასთან, რომელიც აწარმოებს სამშენებლო სამუშაოებს, რომ მიწის გადაცემის წლების რაოდენობა შემცირდეს. როგორც ცნობილი არის, იჯარით 99 წლიანი იჯარით გადაეცემა ენკას ეს ტერიტორია და მიმდინარეობს წლების დაკლებაზე მოლაპარაკება, თუმცა კონკრეტულად სადამდე შეიძლება ლება რომ ჩამოიწიოს 93 წლიანმა იჯარამ, ეს არის ჯერჯერობით უცნობი. ენერგეტიკის მინისტრის მოადგილე აცხადებს, რომ მოლაპარაკებები კომპანიასთან პოზიტიურ რეჟიმში მიმდინარეობს. რაც შეეხება იმ ადამიანებს, რომლებიც ეწინააღმდეგებიან ნამახვანჰესის მშენებლობას, ისინი აცხადებენ, რომ საქმიანი დისკუსიის დაწყება შესაძლებელი იქნება მხოლოდ მას შემდეგ, რაც საპოლიციო ძალები დატოვებენ რიონის ხეობას. ჩვენ თუნდა აშენდეს, ეს არის ის ობიექტი, ეს ენერგეტიკული ობიექტი, რომელიც იქნება ერთ-ერთი დასაყრდენი საქართველოს ენერგეტიკული უსაფრთხოების და დამოუკიდებლობის. ამიტომ ჰესი უნდა აშენდეს, ოღონდ უნდა აშენდეს ისე, რომ გამოირიცხოს ყველანაირი კითხვა ამ პროექტის უსაფრთხოებასთან დაკავშირებით და გარემოზე ზემოქმედებასთან დაკავშირებით. რაც შეეხება ხელშეკრულებას, იმ ნაწილშეკრულების იმ ნაწილში, სადაც საუბარია მიწის გადაცემის საკითხზე, ამ მიმდინარეობს კომპანია ინკასთან მოლაპარაკებები, რომ შემცირდეს ეს 99 წელი. ამ თუ ჩემ ვერ გეტყვი და ვერ დაგიდასტურებ თუ სანამდე იქნება ეს შემცირებული, მაგრამ იდის პოზიტიური პროცესი. არსებობს ყველა შესაბამისი კვლევა, რომელიც ამ პროექტის უსაფრთხოებას უსვამს ხაზს და ასევე ყველა შესაბამისი კვლევა იმისთვის, რომ გარემოს ზემოქმედების რისკები იყოს მინიმუმამდე დაყვანილი. ჩვენ მზად ვართ ნებისმიერ გარემოს დაცვის საკითხთან დაკავშირებით სამუშაო ფორმატში ექსპერტების კვალიფიციური სპეციალისტების ჩართულობით განვიხილოთ თითოეული ეს საკითხი. ბოლო შეხვედრაზეც, რაც ქუთაისში ესე ვთქვათ გამართა პრემიერის წარმომადგენლებთან, იქაც ჰქონდა იგივე პირობები, რომ შეწყვეტილიყო სამუშაო პროცესი და გასულიყვნენ საპოლიციო ძალები ხეობიდან. შემდეგ, როდესაც ჩაერთო ამ პროცესში ახლა ესე ვთქვათ ევროკავშირის წარმომადგენლობა, იგივე ვიცით, რომ იგივე პირობები ჰქონდათ მათაც. პირობაც არ არის, ეს არის რაღაც ლოგიკური კანონზომიერება, რომ დაკმაყოფილდეს უბრალოდ ის მინიმალური რაღაც პირობა იმისთვის, რომ საუბარი შევძლოთ და რაღაც მშვიდობიანი სივრცე შეიქმნას დიალოგისთვის. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ზოგადად დაიწყო ის კონსტრუქციული დიალოგი, რომელზეც ჩვენი ასოციაცია ყოველთვის ესე ვთქვათ მოუწოდებდა ყველა მხარეს, რომ არ შეიძლება გადაწყდეს თუ არსებობს ეს პრობლემები, საგნობრივი პრობლემები და იმ კითხებს ვერ გაეცემა პასუხები ესე ვთქვათ ქუჩის რეჟიმში და რომ კონსტრუქციულ და ესე ვთქვათ აკადემიურ სივრცეში გადაინაცვლოს დიალოგმა, ეს არის პირველ რიგში მნიშვნელოვანი. საკითხები სტასმა და ესე ვთქვათ პრობლემების გაჟღერება უნდა მოხდეს იმ ხარისგან, ვისაც ეს პრობლემები და საკითხები გააჩნია და ჩვენ მზად ვართ, რომ ნებისმიერ საკითხზე გავცეთ დეტალური პასუხი. ნამახვანჰესთან დაკავშირებით მიმდინარე კვირას პრემიერ-მინისტრმაც ისაუბრა ირაკლი ღარიბაშვილის განცხადებით, ჰესი აუცილებლად უნდა აშენდეს, თუმცა შესაძლებელი არის კონკრეტული კონტრაქტში არსებული ჩანაწერები, საუბარი იყო 100 წლიან იჯარაზე. კაშხლის მშენებლობასთან დაკავშირებით გამოცხადებული არის მორატორიუმი დაახლოებით 12 თვის განმავლობაში. ევროკავშირის ენერგოგაერთიანება კი მედიაციის პროცესში მოიწვია საქართველოს ეკონომიკისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროებმა.